Эй, Шембек, Шене Тареп, Атиусани, Хелоснис, Сахельса, Да Шегидзлиан, Шене, Атиусани, Шромита, Исазурдо, Песнис, Ასე სრულდებოდა შეგირდის ოსტატთა დალოცვის რიტუალი ძველ თბილისში, რაც ხელოსნისათვის ატესტატის მიცემას ნიშნავდა. ოსტატთა დალოცულ ყოფილ შეგირდს ახლა უკვე დამოუკიდებლად მუშაობის უფლება ეძლეოდა. ძველ თბილისში, გარკვეულწილად ხელოსნებისა და ხელოსნობის ქალაქში, ხელობის შესწავლას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებდნენ. მიაჩნდათ, რომ ხელობის მქონე კაცი თავს იოლად გაიტანდა. Профессиули განათლების და ხელოსნის ხარისხის მისაღებად მშობლების მიერ ოსტატისათვის მიბარებულ ხმაწულს ჯერ შეგირდობის, შემდეგ კი ქარგლობის საფეხურები უნდა გაელო. ხელობის დაუფლების ვადა არაერთ გარემოებაზე იყო დამოკიდებული. პირველ რიგში კი შეგირდის ალღოზე და ნიჭიერებაზე. შეგირდი მორჩილი და გამგონე უნდა ყოფილიყო. ხელობის შესწავლის გარდა ის სხვადასხვა წვრილმან საქმესაც ასრულებდა. თავის მხრივ, ოსტატი პირადად აგებდა პასუხ შეგირდის აუკარგიანობაზე. ყველაფერთან ერთად ისინი ახსაზრდელების პატიოსნებასაც ამოწმებდნენ. დუქნის იატაკზე განზრახ დააგდებდნენ ხურდას და თვალყურს ადევნებდნენ. ფულს თავისთვის დაიტოვებდა თუ ოსტატს მიუტანდა. შეგირდი ანაზღაურებას არ იღებდა. სწავლებასთან ერთად ოსტატს მხოლოდ მისი გამოკვება და ჩაცმა დახურვა ევალებოდა. ხოლო მას შემდეგ, რაც ხელობა შეისწავლიდა, მცირე ჯამაგირს უნიშნავდა. შეგირდობიდან ქარგლის საფეხურზე გადასვლა საკუთარი წესი ჰქონდა. შეგირდის ნამუშევრის შესამოწმებლად ხელოსანი ოსტატების თავს, მის მოადგილეებს და ამქრის რამდენიმე საპატიო წევრს მოიწვევდა. თუ კი შეგირდის ნახელავი მოეწონებოდათ, ქარგლის ხარისხს მიანიჭებდნენ. თუ არა და ახალგაზრდა კვლავაც შეგირდად დარჩებოდა მანამ, სანამ ნამუშევარში ინდივიდუალიზმს და ნიჭს არ გამოავლენდა. შეგირდისგან განსხვავებით, რომელიც იმ ხელოსანთან უნდა დარჩენილიყო, რითაც მშობლები მიაბარებდნენ, ქარგალი თავად წყვეტდა, თუ რომელ ოსტატთან სურდა მუშაობა. თუმცა ამ ქრის წესების მიხედვით, ოსტატების მიერ სხვისი ქარგლის გადაბირება მიუღებელი საქციელი იყო. ოსტატის მხარდამხარ, რამდენიმე წლიანი მუშაობის შემდეგ, როდესაც ქარგალი ხელობა სრულად დაეუფლებოდა, მას ხელოსნად ამ ქრის სრულუფლებიან წევრად აკურთხებდნენ. იმ დღიდანვე ის ითვლებოდა ღირსეულ მოხელედ. იმას შეეძლო ფასით, სადაც სურდა, იქ ემუშავნა. თუ მოიწადინებდა, თავის ოსტატის შემოწმებით, სახელოსნო უპრავიდან ატესტატს მიიღებდა და თავისთვის სახელოსნოს გააღებდა. პროფესიული განათლების მისაღებად თბილისში ახალგაზრდები სწორედ ამ გზას გადიოდნენ. თუმცა ძველ ქართულ პრესას თუ დაუჯერებთ, დროის მდინარეობასთან ერთად ხელობის სწავლების ტრადიციაც იცვლებოდა. არც თუ იშვიათად, ოსტატები საკუთარ წმინდათა წმინდა მოვალეობას პირნათლად არასრულებდნენ. ამის გამო კი შეგირდად მიბარებულ მოზარდებს დამცირების და ტანჯვის ატანა უწევდათ.